მინდა უწმენდეს და უნეტარეს პატრიარქს მადლობა გადავუხადო იმისათვის, რომ ეს დღე გვაჩუქა და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველ წელს ჩვენ ასე ვზეიმობთ ამ დღეს. ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ ტრადიციულ ფასეულობებს და სწორედ ამას ეძღვნება, რა თქმა უნდა, დღევანდელი ზეიმი და დღევანდელი ღონისძიება. ბატონ მამუკა, გილოცავთ ყველას, გილოცავთ ინტერვიუები მერე. ორი სიტყვა გითხარით. გილოცავთ. ეს რა აჩვენოს ხალხმა, რა დაადასტუროს. ერთი დიდი ოჯახია საქართველო სამშობლო, რომლისთვისაც ბრძოლა არასდროს უნდა შეწყდეს და მეორე ყველა ოჯახს უნდა მიულოცოთ დღევანდელი დღე და ოჯახის სიწმინდის დღის ჩუქებისათვის მადლობა კიდევ ერთხელ გადავუხადოთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და დღევანდელი დღე სულ უნდა აღინიშნებოდეს, ბევრი რამის სიმბოლოა, განსაკუთრებით დამოუკიდებლობის და ოჯახის პატივისცემის. გვეტყვი რამეს? ბატონ კახა. ორი სიტყვა გითხარით დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ოჯახთან ერთად. მერე დავდგეთ ერთად და ყველას ულოცავ. სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს. ოჯახი ჩვენთვის განსაკუთრებულია, იდენტობაა ჩვენი ერის და მისი დაცვა აუცილებელია. გილოცავ. შემოტრიალდი ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. პირდაპირ ეთერში ვუსმენდით პრემიერ-მინისტრს, ქართული ოცნების აღმასრულებელ მდივანს და თბილისის მერს კახა კალაძეს. ისინი საქართველოს მოქალაქეებს დღევანდელ დღეს ულოცავენ.